როგორ დავიკლოთ წონა სწრაფად? ეხლა მაგარ რამეს გასწავლი და გაგიმხელ საიდუმლოს, ნახე. შენ გაქვს ორი ვარიანტი. შენ შეგიძლია იმუშაო უბრალოდ ციფრებზე, რომ რაღაცა წონა წავიდეს, ან შეგიძლია იმუშაო ცხიმის წვაზე, რომ სწორი პროცესი წავიდეს და ზომები, ფორმები, ენერგია შეგეცვალოს და წონა წავიდეს ოღონდ შეწონილად. ნახე, შეგიძლია იშიმშილო, ჭამო ცოტა რაღაც მაწვნის დიეტები და უაზრობები გააკეთო. ერთ თვეში თქვა 15 კილო დაიკლო, მაგრამ მეორე დღეს, მესამე დღეს შეჭამ რაღაცას და სამ დღეში აინაზღაურებ. შეგიძლია შიმშილის გარეშე დააბალანსო შენი კვება, ჩასვა საჭირო ჯანსაღი ელემენტები, ორგანიზმს მიაწვდი ყველაფერს რაც ჭირდება, სხვანაირად იმუშავებს. ზომაზე, აი იმ დიეტით დაკლებულ 15 კილოზე მეტად 5-6 კილო დაკლებული დაგეტყობა, სამაგიეროდ შენარჩუნებაც გაგიმარტივდება. ამიტომ წონის კლებაზე მთავარი და ციფრზე მთავარი არის სწორი პროცესი და ცხიმის წვაზე მუშაობა. დააბალანსე კვება და ჯანმრთელობაც კი სხვანაირი გახდება. მარტო ანუ წონას კი არ დაიკლებ, ჩათვალე მთელი ცხოვრება თავდაყირა დადგება.